ეკრანში. ანუ რა ხდება, ანუ მოგესალმებით, რადიო ჩემი ხმა, კვლავ პირდაპირ ეთერშია. ამდენი თვის შემდეგ გადაცემით ჰორიზონტს მიღმა გიბრუნდებით, მე მისი წამყვანი ესმა გუმბერიძე ვარ. გიბრუნდებით ახალ ფორმატში, უკვე Zoom-ის მეშვეობით, ონლაინ ვერთვებით და ჩავერთვებით აწი პანდემიასთან დაკავშირებით და მისგან გამომდინარე. დღეს კი ამდენი თვის შემდეგ ასრულდა ერთგვარად ჩემი ოცნება, თვეებია მართლა ვმუშაობდი და წლებია იმაზე, რომ მარიკო კობახიძე მომეწვია ჩემს გადაცემაში და შენობების მიუწვდომობის გამო ამას ვერ ვახერხებდით. თუმცა პანდემიამ ერთგვარი ეს დადებითი მოიტანა ზუსტად ამ ონლაინ რაღაც ტექნოლოგიების დახვეწა და უფრო განვითარება და სწორედ ამიტომ დღეს ჩემი სტუმარი არის მარიკო კობახიძე, ახალგაზრდობის სააგენტოს თანამშრომელი, ასევე სახალხო დამცველთან არსებული გაეროს შიში მოპირთა უფლებების კონვენციის იმპლემენტაციის დაცვის და პოპულარიზაციის მონიტორინგის საკონსულტაციო საბჭოს მოწვეული წევრი, ასევე ზოგადადაც აქტივისტი, თანატოლ-განმანათლებელი, ტრენინგებსაც ატარებ ხო, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი შიში მოპირთა უფლებების მიმართულებით და ასევე რადიო ჩემი ხმის ყოფილი წამყვანი. მოკლედ მოგესალმებით მარიკო, დიდი მადლობა რომ შენი მოწმინებისთვის და ჩვენი ცნობისთვის რომ ესე იგი ეთერში შევსულიყავით. მოდი პირველ რიგში გითხარი და გაგვიზიარე, როგორ ჩაიარა პანდემიის პირველმა მწვავე პერიოდმა, იმედი მაქვს რომ შემდეგი აღარ იქნება, მაგრამ ჯერჯერობით მაინც ვართ რაღაც მოლოდინის რეჟიმში. თუმცა პირველმა მწვავე აი ამ პერიოდმა როგორ ჩაიარა შენთვის, როგორი მოქმედა შენს მუშაობაზე, აქტიურობაზე და ასე შემდეგ. მოგესალმები ესმა, მივესალმები ჩვენს მსმენელებს და კიდევ ერთხელ ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებ უკვე ლაივში ჩემი მოწვევისთვის და აღნიშნული საკითხით დაინტერესებისთვის. პანდემიამ რა თქმა უნდა ისევე როგორც ჩემს ცხოვრებაში, ასევე სხვა ადამიანების ცხოვრებაში ძალიან ცუდი, ასე ვთქვათ, კვალი დატოვა, მოახდინა, ვინაიდან ასე ვთქვათ, რთული არ დღეს გაიღვიძო და აღმოჩნდა 4 კედელშუა, თუმცა ერთით კარგი აღმოჩნდა იმ თვალსაზრისით, რომ რა თქმა უნდა, არ შეიძლება ამას კარგი და დადებითი უწოდო ამ პერიოდს, მაგრამ რაღაცნაირად, ასე ვთქვათ, მცირე დოზით შეიძლება დადებითი დავინახოთ ის, რომ სხვა ადამიანებს, ასე ვთქვათ, შეზღუდვის არ მქონე ადამიანებს მისცა იმის შესაძლებლობა, რომ ამ პერიოდში მაინც დაფიქრებული იყვნენ იმ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების მდგომარეობაზე, რომელიც იძულებით სოციალურ იზოლაციაში იმყოფებოდნენ უკვე, ასე ვთქვათ, წლების განმავლობაში. და ამაზე სხვათა შორის საუბრობენ კი და როგორ ფიქრობ, რეალურად დაფიქრდნენ თუ არა ადამიანები ამაზე და რა შედეგს გამოიღებს ეს პანდემიის შემდგომ, როგორ აისახება ეს საზოგადოებაზე, სტიგმაზე, არ ვიცი. მე ვფიქრობ, რომ რეალურად გარკვეულწილად დაფიქრდნენ, იმიტომ რომ ჩემს გარშემო მყოფი მეგობრები, თუნდაც როდესაც ბლოგი დავწერე აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით და ამ ბლოგს გაეცნენ, თავიანთი მოსაზრებები გამაცნეს და ამ მოსაზრებებიდან იყო ის, რომ ნამდვილად დაფიქრდნენ ამ საკითხზე, ასევე იმაზე თუ რა რთულია იცხოვრე 4 კედელს შორის და იმ მიზეზებზე, რამაც განაპირობა ეს სიტუაცია გარკვეული ასე ვთქვათ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის. ალბათ ესმა დამეთანხმები, რომ მე და შენ გაგვიმართლა იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ აქტიურ ცხოვრებას ვეწევით, მაგრამ ძალიან ბევრ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს არ გავუმართლათ, ვინაიდან ისეთი დაბრკოლება, როგორიც ვთქვათ, არაადაპტირებული გარემო, საზოგადოებაში გამეფებული სტიგმა, სტერეოტიპები, არასწორი დამოკიდებულება მათ მიმართ არ აძლევს იმის შესაძლებლობას, რომ გარეთ გამოვიდნენ და აქტიურად ჩაერთონ აქტიურ საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ასევე ყველაფერი ეს ხელს უშლიდა მათ, რომ მიიღოთ განათლება და შემდგომში უკვე ამან თავისთავად გავლენა მოახდინა მათ
დასაქმებაზე, ვინაიდან დასაქმების ბაზარზე, ასე ვთქვათ, კონკურენტუნარიანები არ არიან და ყოველივე ეს, ასე ვთქვათ, განაპირობებს და გავლენას ახდენს მათ ცხოვრების, ასე ვთქვათ, ყოველი ფეხის ნაბიჯზე. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, არ ვიცი ეს ჩემი ასე ვთქვათ, ოპტიმისტური ბუნებიდან გამომდინარეობს თუ რა არის, რომ ამ საკითხმა, ასე ვთქვათ, საზოგადოების გარკვეული ნაწილი მაინც დააფიქრა და თუ რა შედეგს მოიტანს, ალბათ უკვე შემდგომში ვნახავთ, როგორ გააქტიურდება საზოგადოება, როგორ დაგვიჭერს მხარს და როგორ, ასე ვთქვათ, გახდებიან ჩვენი მხარდაჭერები აღნიშნულ საკითხთან მიმართებაში. რაც შეეხება რაც შეეხება პანდემიის გავლენას უშუალოდ ჩემთან მომართებაში, თავიდან როგორც აღვნიშნე, ძალიან გამიჭირდა, იმიტომ რომ ვთქვათ, პანდემიამ გავლენა იქონია გარკვეული სერვისების მიწოდებაზე და ეს გარკვეული სერვისი, ასე ვთქვათ, შეფერხდა და დარჩა ამ სერვისის გარეშე. ასევე გავლენა იქონია იმას, რომ მოგვიწოდებდნენ, რომ როდესაც გარეთ გავიდოდით, გარკვეული სოციალური დისტანცია დაგვეცვა. ესეც შეუძლებელი იყო პირადად ჩემთვის, ვინაიდან ყველასათვის ცნობილია, რომ არაადაპტირებულია გარემო და აქედან გამომდინარე, ქუჩაში სიარულისას სხვის დახმარება საჭიროებდა, რა თქმა უნდა, ამ სოციალური დისტანციის დაცვა შეუძლებელი იყო ჩემთვის. ვინმე ხარ გამოგდავებიათ, მაგალითად, ამასთან დაკავშირებით, რომ რატომ ეს მაგალითად იმასთან მიიღე. იმიტომ რომ ოფიციალურად ხო კანონმდებლობით და ინსტრუქციით პოლიციას არ ქონდა ინსტრუქცია, რომ მაგალითად არ დაეჯარიმებინათ. ეს სამწუხაროდ შენი ხმა შეფერხებით მოსდის და შენი ხმა შეფერხებით მოსდის და თუ შეიძლება კითხვა რომ ფორმალურად არ ყოფილა ინსტრუქციებში. ანუ ფორმალურად მიმავალით ან ასე შემდეგ, რომლებიც დისტანციას ვერ იცავდნენ და ამის გამო ხომ არ შექმნია პრობლემა. პირადად მე არ შემქნია, იმიტომ რომ სიმართლე გითხრა, სულ რამოდენიმეჯერ გავედი გარეთ და ასე ვთქვათ, პატიოსნად ვიცავდი თვისიზოლაციის წესებს და მხოლოდ აუცილებლობის შემთხვევაში გავდიოდი გარეთ და ამ პერიოდის განმავლობაში პირადად მე არ შემხვედრია მსგავსი, ასე ვთქვათ, შემთხვევა. ჩვენ ძალიან საინტერესო არის, როგორ ფიქრობ, მაგალითად ვიღაცისთვის შეიძლება ამ ონლაინ სერვისებთან და ყველაფრის ონლაინ გადასვლამ ერთგვარად ხელი შეუწყო ჩვენს აქტიურობას, იმიტომ რომ ვთქვათ, სიარული აღარ გვიწევს, თუ პირიქით ხელი შეუშალა, იმიტომ რომ ვთქვათ, რაღაც საკომუნიკაციო საშუალებებზე წვდომა ზოგიერთ შეიძლება არ ქონოდა ისეთი კარგი, როგორიც უნდა ქონოდა. თუ გააჩნია შეზღუდვა, როგორ ფიქრობ, ჯამში შეშემო პირებისთვის უფრო გართულა ამ პანდემიამ აქტიურობა, სოციალური აქტიურობა, თქო შეხვედრებში, ტრენინგებზე დასწრება, მონაწილეობა, თუ უფრო გაამარტივა? იცი, მე მგონია, რომ ეს დამოკიდებულია თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირზე, ანუ ვისთვის როგორ, ვთქვათ, იმ ადამიანებისთვის, რომელიც ვერ ახერხებდნენ გარეთ გამოსვლას და ასე ვთქვათ, სახლში იყვნენ და ამის გამო ვერ ესწრებოდნენ სხვადასხვა აქტივობებს, შესაძლებელია მათთვის კომფორტული იყო ონლაინ სივრცეში გადანაცვლება. და ონლაინ სივრცეში გარკვეული ინფორმაციების მიღება. თუმცა მე ყოველთვის ვამბობდი და ვამბობ, რომ რაც შეიძლება მეტი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი უნდა გამოვიდეს გარეთ, უნდა იყოს აქტიური, ვინაიდან ეს აუცილებელია სოციალიზაციისთვის, აქტიურობისთვის და რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა უნდა დაინახოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი და ის დაბრკოლებები, რომელსაც ჩვენ ვაწყდებით ყოველდღიურ ცხოვრებაში. ასევე, რა თქმა უნდა, სოციალურ, ასე ვთქვათ,
ქსელში გადანაცვლებამ გარკვეული პრობლემები შემოიტანა, ვთქვათ, შეიძლება რომელიღაცა სოფელში მიუწვდომელია ინტერნეტი და ამ მხრივაც არსებობს გარკვეული პრობლემები. ასე რომ ამ საკითხისა ვარ ვისთვის როგორ იყო კომფორტული და როგორ იყო ხელმისაწვდომი ინტერნეტი და ასე ვთქვათ ინტერნეტ სივრცეში ტრეინინგები. და უსინათლობის მხრიდანაც ვიტყვი, რომ მაგალითად ჩვენთვის ძალიან პრობლემური იყო და არის ვებსაიტების მისაწვდომობის საკითხი. სხვადასხვა პლატფორმების და ასევე კომპიუტერული სწავლების ჩვენზე უსინათლოზე ორიენტირებული კომპიუტერული სწავლების და ინსტრუქტირების ასე ვთქვათ ნაკლებობამაც, იმიტომ რომ ეს ყველაფერი მოგვიწია რომ ერთ ბაშად რაღაცა აგვეთვისებინა და ვიღაცამ შევძელით, ვიღაცამ ვერა და აღმოვაჩინეთ რომ ტექნოლოგიურადაც საკმაოდ შეზღუდული აღჭურვილობა გქონდა, შეიძლება ითქვას იმისთვის რომ ეს ყველაფერი გაგვექაჩა, ზოგს ინტერნეტი არ გვივარგო და კიდე პლუს ამას და ასე შემდეგ. ამას დაემატა ის რომ მთელი ასე ვთქვათ მოსახლეობა გადავიდა ინტერნეტზე და ინტერნეტის შეფერხებით მოდიოდა, რამაც რა თქმა უნდა გარკვეული პრობლემები შეგვიქმნა, როგორც შენ აღნიშნე. კი. მოდი გადავიდეთ უკვე სახალხო დამცველის საბჭოს ფარგლებში არს ჩვენს საქმიანობაზე. თუ შეგიძლია რომ მოკლედ გაუზიარო ჩვენს მაყურებელს და მსმენელს, რას ვაკეთებთ საბჭოს ფარგლებში და რა საკითხები განვიხილეთ, რას განვიხილავდით აი ამ პანდემიის პერიოდში განსაკუთრებით? ესმა ხო, გარკვეული ტექნიკური შეფერხება გვაქვს და ხანდახან შენი ასე ვთქვათ კითხვა ბოლომდე არ მესმის. სახალხო დამცველის საბჭოსთან დაკავშირებით. მაგ სახალხო დამცველთა არსებულ საბჭოში 2017 წლიდან ვარ შენთან ერთად. 2 წლიანი მანდატი იყო, თუმცა 2019 წელს მოხდა, ასე ვთქვათ, ხელახლა არჩევა. საბჭოში, ასე ვთქვათ, ვართ როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, ისე შეზღუდვის არ მქონე ადამიანები, რომელიც წარმოადგენენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის ორგანიზაციას. საბჭოში ხდება, ასე ვთქვათ, ჩვენი მოღვაწეობიდან, აქტივობიდან გამომდინარე გარკვეული საკითხების პრობლემების მიტანა, ამ საკითხების დაყენება და შემდეგ უკვე ამაზე მსჯელობა, რაც ასე ვთქვათ მნიშვნელოვანია და სახალხო დამცველს ამ კუთხით არაერთი დადებითი საქმე გაუკეთებია, ანუ ჩვენს მიერ დასმული საკითხები არაერთხელ ასე ვთქვათ ყოფილა შესაბამისი რეაგირების ქვეშ. პანდემიის დროს მოეწყო 2 შეხვედრა თუ 3, ასევე რიგარეშე შეხვდომაც ჩატარდა და მნიშვნელოვანი საკითხები დაისვა, ისეთი საკითხები, როგორიც უკვე არსებული სერვისების მისაწვდომობა როგორი იყო, რამდენად ეფექტური იყო, რა პრობლემების წინაშე დადგა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები ამ პერიოდში, ასევე სახალხო დამცველის ინიციატივით მოეწყო პრემიერის მრჩეველთან შეხვედრა და დეტალურად იქნა ეს საკითხები განხილული, შესაბამისი ასე ვთქვათ რეაგირება მოხდა და ასე ვთქვათ სულ აქტიურ მუშაობაში ვიმყოფებოდით. მაგალითად რა პრობლემებზე იყო საუბარი ამ პანდემიასთან დაკავშირებით, რა დამატებით დაბრკოლებებზე იყო საუბარი, შიშიმო პირთა მხარბიჯები გადაიდგა ამ პრობლემის აღმოსაყრელად. ვთქვათ, იყო ისეთი პრობლემები დასმული, როგორც უკვე აღვნიშნე, სერვისების მისაწვდომობა როგორ მიმდინარეობდა, ანუ პანდემიის დროს შეექმნა თუ არა საფრთხე ამ სერვისების მუშაობას. ასევე იყო ის, რომ დასმული იყო კითხვა, რომ აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებს მიეწოდებოდა თუ არა ის სერვისები და როგორც ასე ვთქვათ, ჩვენთან პრემიერის მრჩეველმა განაცხადა, ეს სერვისები შეუფერხებლად მიმდინარეობდა, თუმცა შემდეგ დაისვა კითხვა, რომ ზოგიერთისთვის ეს არ იყო ეფექტური და ამის სანაცვლოდ მოითხოვეს მშობლებმა, როგორც შემთხვევაა ცნობილი, რომ ალტერნატიული გზა შეეთავაზებინათ თბილისის მერიას, ეს იყო, ვთქვათ, ვაუჩერული დაფინანსება. და შემდეგ უკვე ასე ვთქვათ სხვადასხვა მომსახურებაში თუ სერვისში მისი განაღდება, რომელიც შემდეგ როგორც ვიცი დაკმაყოფილდა.
კვების ვაუჩერზე იყო საუბარი, მათ შორის მაგალითად, კი. შენ ახსენე რომ შენ თვითონაც შეგეზღუდა გარკვეულ სერვისზე წვდომა. რა სერვისზე წვდომა შეგეზღუდა? თუ შეგიძლია რომ გაგვიზრდია რომ ყველას პირადი ისტორიები და მაგალითები ნუ მოკლედ ზოგი შეიძლება შეიძლება ყველა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი არა, მაგრამ გარკვეული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები საჭიროებთ გარკვეულ საკითხებში მხარდაჭერას და ამ კუთხით გარკვეულ საკითხებში მჭირდება მხარდაჭერა. აქედან გამომდინარე პანდემიის დროს, გარკვეულ დროს დაახლოებით თვენახევარი, თქვათ ეს სერვისი არ მიმეწოდებოდა, ანუ გარკვეულ საკითხებში ასისტირება ვერ ხერხდებოდა. კი, ესეც ერთგვარი მოუმზადებლობის მომენტი არის ალბათ სახელმწიფოს მხრიდან, იმიტომ რომ ესეთი აუცილებელი ცხოვრების აუცილებელი სერვისები ალბათ უნდა მაინც არ შეიძლება რომ წდებოდეს და როგორღაც უნდა გრძელდებოდეს, მით უმეტეს რომ ეს არ ეხება დიდ მასებს ადამიანებისას როგორც წესი. ძალიან საინტერესო არის შენი მომზადებელი შეხვდა შეიძლება ითქვას და თუ არ ვწდები, ასე ვთქვათ, დღემდე არ არის, ასე ვთქვათ, ასეთ პერიოდში თუ როგორ უნდა მართოს სახელმწიფომ, ასე ვთქვათ, სიტუაცია, რაიმე სახის სამოქმედო გეგმა შემუშავებული, რაიმე პროტოკოლი არ არის ჯერ კიდევ და ეს სამწუხაროა, ვინაიდან, ასე ვთქვათ, ისევ და ისევ რჩება ის შთაბეჭდილება, რომ ყურადღების მიღმა დავრჩით და ასე ვთქვათ, ისევ და ისევ საკუთარი თავის და გვერდიმყოფი ადამიანების იმედზე ვიყავით. კი, იმ პირობებში, როდესაც ძალიან ბევრი მარტოხელაში შემოპირიც არის და მათ შორის მომვლელის გარეშე და პერსონალური ასისტენტის გარეშე დარჩნენ ეს ადამიანები. მარიკო, რომ გავიხსენოთ შენი მანამდე საქმიანობა, ატარებ ტრენინგებს ახალგაზრდებისთვის სხვადასხვა პროექტის ფარგლებში. ასევე როგორ ფიქრობ, ახალგაზრდებთან ურთიერთობის დროს. ყველაზე მეტად რას გეკითხებიან, რა უკვირთ, ან რა უკვირდათ და რა საკითხები აინტერესებთ შემოპირებთან დაკავშირებით. და როგორი დამოკიდებულება აქვს, როგორც წესი? დაახლოებით 7 წელი ტრეინინგს ვატარებ ამ საკითხთან მიმართებაში. ტრეინინგის ასე ვთქვათ, პირველი მიზანი იყო, რომ ახალგაზრდებისათვის დაგვემსხვრია ის სტერეოტიპები, რომელიც არსებობს საზოგადოებაში. შეიძლება გაგიკვირდეს ეს, ან შეიძლება არა, იმიტომ რომ შენც აქტიურად ატარებ ტრეინინგს. თავიდან, როდესაც სკოლაში შევდიოდით, პირველი გაკვირვება იყო ის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს შეუძლია თურმე ხუმრობა, გაცინება. რატომღაც არის საზოგადოებაში დამკვიდრებული ასეთი წარმოდგენა, რომ ყველანი ვართ დადგუნულები და ასე ვთქვათ დეპრესია შეპყრობილი. და პირველი, ანუ ჩემთვის გასაკვირი იყო ეს ფაქტი, რომ ახალგაზრდებს უკვირდათ ის, რომ ვიცინოდით და ჩემ კოლეგასთან ერთად ვატარებდი, მერაბ დუკაშვილთან ერთად და თურმე შეგვძლებია ხუმრობა. კითხვები არის ის, რომ იყო ის, რომ ვთქვათ, ცხოვრებაში რაიმე ინტერესი გაგვაჩნდა თუ არა, იყო ასე ვთქვათ, გასაოცარი ის, რომ ვთქვათ, მუშაობდით და ვიყავით დასაქმებულები, იმიტომ რომ მაგალითად ვამბობ 3 წლის წინ ახალგაზრდებში ჯერ კიდევ იყო ის სტერეოტიპი, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები ყველანი თუ გარეთ გამოვდიოდით, ვიყავით მოწყალების მიმღებები და მხოლოდ ამით ვირჩენდით თავს. უამრავი სტერეოტიპი და უამრავი არასწორი დამოკიდებულება იყო. ასევე იყო პირადი ისტორიები დაინტერესება თუ როგორ მოვედით ამ დრომდე, რა დაბრკოლება გადავლახეთ, რა ასე ვთქვათ დაბრკოლებები შეხვდა ამ დროის განმავლობაში და ასე შემდეგ. თუმცა მიმაჩნია, რომ რაც ბოლო 2 წლის განმავლობაში ცოტა სიტუაცია უფრო უკეთესობისკენ გვაქვს ახალგაზრდების მხრივ, თუმცა ჩემდა გასაკვირად გარკვეულ სიტუაციებში, ასე ვთქვათ, გარკვეული ახალგაზრდები დღესაც მაოცებენ თავისი დამოკიდებულებით, ისეთი როგორიც ვთქვათ, თუ გარეთ ველოდები ვინმეს ხურდის ჩაყრა და ასე შემდეგ, სამწუხაროდ მსგავსი დამოკიდებულება ახალგაზრდებში დღესაც არსებობს. კი, მე სხვათა შორის ერთხელ ესე მართლა მაღაზიაში ვიდექი და დედაჩემს ველოდებოდი და ადამიანმა ჩაიარა და მართლა ცდილობდა რომ ხურდა მიეცა
ჩემთვის, ანუ მეც მქონია ასეთი შემთხვევა. კი, ნამდვილად, ხო, ნუ მეც ვუთხარი, რომ ასე ვთქვათ, მოწყალებას არ ვითხოვ და ასე შემდეგ. საინტერესო არის შენი გამოცდილება, იმიტომ რომ შენ სწავლობ კიდეც სადოქტორო ნაშრომზე მუშაობ. აი, უნივერსიტეტის სასწავლო გარემოში როგორი მდგომარეობა არის მისაწვდომობის თვალსაზრისით და მოპყრობის თვალსაზრისით? ხო, პირველად, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის, რომ ახლა ვსწავლობ კავკასიის უნივერსიტეტის სამართლის სკოლის სადოქტორო პროგრამაზე. ეს გარემო, სადაც მე ვსწავლობ, ეტლით მოსარგებლეებისათვის სრულად ადაპტირებულია და დამოკიდებულებაც, ასე ვთქვათ, ჯანსაღია და თანასწორია. თუმცა იმას აღვნიშნავ, რომ როდესაც ვაბარებდი, ასე ვთქვათ, დიდი არჩევანის წინაშე არ ვიდექი ადაპტაციის მხრივ, ვინაიდან სამწუხაროდ ჯერ კიდევ არსებობს ის სტერეოტიპი, რომ ადაპტირება ასოცირდება მხოლოდ და მხოლოდ პანდუსთან. სველი წერტილები და სხვადასხვა საკითხების გათვალისწინება ჯერაც არ ხდება და ამ მხრივ დღესაც კი სხვადასხვა უნივერსიტეტები, ასე ვთქვათ, არ არიან მზად რომ მიიღონ ეტლით მოსარგებლე. ანუ სხვა შეზღუდვის მქონე, ასე ვთქვათ, სტუდენტებზე ლაპარაკი არ მაქვს, იმიტომ რომ ვთქვათ, და ამის გამო პრინციპში გიწევდა უფრო ძვირადღირებულ უნივერსიტეტში ჩაბარება, ვიდრე სიტყვაზე შეიძლებოდა რომ ჩაგებარებინა მისაწვდომობის პრობლემა რომ არ ყოფილიყო, ხო თუნდაც? კი, ზუსტად ეგრეა, ვინაიდან მე ფაქტიურად, ასე ვთქვათ, არჩევანის შესაძლებლობა არ მქონდა. ნუ მანამდე მაგისტრატურაზე, სადაც ვსწავლოდი, იმ უნივერსიტეტში მომხდარი ინციდენტის შესახებ მგონი მთელმა საქართველომ იცის და იქაც მისაწვდომობის კუთხით იყო დიდი პრობლემა და ასე ვთქვათ, იქ ვერ გავაგრძელებდი სწავლას. ამ კუთხით, თორე დამოკიდებულების კუთხით იყო სრულიად ჯანსაღი იქაც და თანასწორობაზე დაფუძნებული. ანუ ამით იმის თქმა მინდა, რომ არჩევანის შესაძლებლობა არ გაგვაჩნია, ვთქვათ, თუ ასე თუ ისე ადაპტირებულია რომელიმე უმაღლესი დაწესებულება, იმას შესაბამისი პროგრამა არ გააჩნია და შესაბამისად იმ უნივერსიტეტს ვერ განვიხილავ და აქედან გამომდინარე გვიწევს ასე არჩევნის გაკეთება. მე აქვე მოვყვები შენს ერთ-ერთ ისტორიას, რომელიც მოვყევი შენ საჯაროდ დასაქმების ფორუმზე, იმასთან დაკავშირებით, რომ ხო რატომ არ ჩანან შშმ პირები, ძალიან ხშირად ისმის ეს კითხვა საქართველოში და ზოგადად პოსტსაბჭოთა სივრცეში, რატომ ვერ ხედავთ ქუჩებში. უცხოელებსაც კი აქვთ ეს პრეტენზია ერთგვარი და კითხვა, რომ სერვისებს რატომ მოითხოვთ, როდესაც ჯერ ცნობიერების პრობლემა გაქვთ. ანუ საზოგადოების და იმიტომ არ არიან ადამიანები ქუჩაში. თუმცა მე ვიტყოდი, რომ არა მარტო ცნობიერების არ ქონის გამო, უფრო სერვისების და გარემოს არ ქონის გამო არ არიან ადამიანები ქუჩებში და შენ მართლაც ახსენე, რომ ოჯახებიდან გამომდინარე გამოვდივართ ის ერთეული შშმ პირები, ვინც კი გამოვდივართ, იმიტომ რომ შენ მაგალითად იმის გამო, რომ იმ რეგიონში სადაც ცხოვრობდი, იქ ვერ საქმდებოდი ვერანაირ საჯარო სამსახურში. მამა შენმა შეძლო ის, რომ გააკეთა დააფუძნა ორგანიზაცია, რომელშიც შენ ჩაგრთო და დაგასაქმა იმ ეტაპზე და შემდეგ ისიც კი შეძლო, რომ იქ თავისი კარიერა და თავისი საქმე მიეტოვებინა და თბილისში გადმოსულიყო იმისთვის, რომ შენ უფრო რეალიზებული ყოფილიყო, იმიტომ რომ რეგიონში ამის შესაძლებლობა არ იყო. თუმცა ის, რომ ვისაც ამის შესაძლებლობა შეიძლება არ ქონდეს იმ ადამიანებს და იმ ოჯახებს ძალიან გაუჭირდებათ შშმ პირის გარეთ ეს მამ დღევანდელი რეალობა. ეს მამ ეს სამწუხაროდ ისევ ტექნიკური პრობლემა. მარიკო, მინდა კითხო უკვე. ისმის ჩემი ხმა? ეხლა ისმის კი. მე შენი ძალიან კარგად მისმის. კი ბატონო. ეს სამწუხაროდ ისევ ტექნიკური პრობლემა. პერიოდი რამდენიმე წელი. აქტიურად ხედავდით შშმ წამყვანებს სხვადასხვა ტელევიზიებში, სხვადასხვა არხებზე. კი ბატონო. დღეს
ეს ადამიანები ძირითადად წამოვიდნენ. როგორ ფიქრობ, რატომ და შენ რა სიძნელეებსაც ხდებოდი და როგორ ახერხებდი გადაცემის წამოწყებას? ხო, დავიწყოთ იქიდან, რომ გონი 2017 წელი იყო, როდესაც თიკო დამიკავშირდა მესხი და შემომთავაზა, რომ წამოყვანა გადაცემას ეკვა თანასწორობა მაშინ, რაზეც დიდი სიამოვნებით დავთანხმდი. ამისათვის ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო კიდევ ერთხელ, ვინაიდან იმ პერიოდისათვის მართლა ნოვაცია იყო, ასე ვთქვათ, რადიოს ეთერში. აღნიშნული საკითხით დაინტერესების შესახებ და რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების საკითხები გაჟღერებულიყო ღია ეთერში. თუმცა პრობლემა იყო ისევ და ისევ ადაპტაცია. Helping Hands ოფისი არ არის ადაპტირებული და მისაწვდომი ეტლით მოსარგებლეებისათვის, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ასე ვთქვათ, ჩაწერა მოხდარიყო სახლში და შემდეგ უკვე ეს გადაცემა გასულიყო, ასე ვთქვათ, შესაბამისი ტექნიკის გამოყენებით. თუ არ ვწდები 4 თუ 5 გადაცემა ჩავწერეთ, თვეში ერთხელ ხდებოდა ეს და შემდეგ უკვე ანუ დადგა საკითხი იმის თაობაზე, რომ ასე ვთქვათ, წამყვანებს ჩემთან ერთად იყო თაკო მათიშვილი, იმ დროს Helping Hands ჟურნალისტი იყო და დაგვიდგა ასეთი პრობლემა, რომ სტუმრები უნდა მოგვიწვია, თუმცა სტუმრების მოწვევის საკითხი იყო ცოტა პრობლემური, სად უნდა მოგვეწვია, როგორ ტექნიკურად როგორ უნდა ყოფილიყო ეს უზრუნველყოფილი და აქედან გამომდინარე შემდგომში უკვე ვერ გაგრძელდა ასე ვთქვათ, ჩემს მიერ აღნიშნულ გადაცემასთან თანამშრომლობა. თუმცა გამოცდილება ძალიან დიდი იყო, ძალიან ბევრ რამეში დამეხმარა და აქედან გამომდინარე მიხარია, რომ უკვე შენ ასე ვთქვათ, შემცვალე და ასე აქტიურად და კარგად ასე მიყავს ეს გადაცემა უკვე 2018 წლიდან მოყოლებული. ძალიან დიდი მადლობა მარიკო, ჩვენ სხვათა შორის ზუსტად იმიტომ სულ მქონდა ეს პრობლემა, რომ ეტლით მოსარგებლეები და მობილობის შეფერხების მქონე ადამიანები ვერ მომყავდა გადაცემაში, თუმცა ახლა Zoom-ის ტექნოლოგიის იმედით და ეს დადებითი მხარე კიდევ ერთი გამოჩნდა Zoom-ის. გამართოთ კი, ნამდვილად. ნამდვილად. მარიკო, შენ სამომავლო გეგმებზეც მინდა რომ ვისაუბროთ გადაცემის დასასრულს. ხო, ანუ აქ საუბრობდით შენს სადოქტორო ნაშრომზე, რას ეხება ის, ამაზეც რო გვითხრა და სამომავლოდ რას ფიქრობ, რა კუთხით გააგრძელებ? სამომავლოდ ზუსტად არ ვიცი, სიმართლე გითხრა, ანუ არ ვაპირებ, ასე ვთქვათ, აქტიური ცხოვრების რეჟიმს ჩამოვშორდები, მინდა რომ ვიყო აქტიური, მინდა ვინმესთვის რამე სასარგებლო გავაკეთო. სწორად აღნიშნე ესმა, ანუ მუშაობ სადოქტორო ნაშრომზე, ახლა იმ ეტაპზე ვარ, რომ დისერტაციას წერ და მალე უნდა დავასრულო, ჩემი ოცნება დისერტაციის დასრულება და არა მხოლოდ ჩემი იყო, დასოცნება იყო, რომელიც სამწუხაროდ წელიწად ნახევრის წინ გარდაიცვალა და ვცდილობ, რომ მისი ბოლო სრული ავასრულო. დისერტაციის თემა ეხება, ასე ვთქვათ, სხვას თუ არა, ასე ვთქვათ, უარი გონი რომ მისადაგებას ისევ და ისევ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს და ვიმედოვნებ, რომ დავასრულებ წარმატებულად და შემდგომ უკვე ეს დამეხმარება შემდგომი აქტივობების, ასე ვთქვათ, განხორციელებაში. რაც შეეხება სხვა საკითხებს, არ ვიცი რა იქნება, ვეცდები რომ ასე ვთქვათ, ვიყო აქტიური, როგორც უკვე აღნიშნე, რამე წინასწარ დაგეგმილი, ასე ვთქვათ, ჩამოწერილი გეგმა არა მაქვს, ანუ არ განვეკუთვნები იმ ადამიანთა კატეგორიას, რომელიც ასე ვთქვათ, ჩეკლისტს აკეთებენ და მე იმის დამიხედვით ახორციელებენ თავის საქმიანობას, მივყვები, ასე ვთქვათ, დინებას და ვცდილობ, რომ ვიყო ჩართული ყველაფერში და მადლობა მინდა გადავხადო იმ ადამიანებს, რომელთა ურთიერთობაც გამაჩნია ხა სხვადასხვა სფეროში, სხვადასხვა ადგილას და რომელიც მეხმარებიან, რომ გავიზარდო თუნდაც ამ საკითხთან მიმართებაში, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საკითხებთან მიმართებაში, მათ შორის მადლობა შენ, ვინაიდან საბჭოზე აქტიურად აყენებს საკითხებს და ძალიან ბევრ რამეს ვიგებ შენგან და რავი, ნახოთ რა იქნება მომავალში, იმედია, ყველაფერი კარგად იქნება და
მიქნები ისეთი აქტიური, როგორც დღეს ვარ. წარმატებები მინდა მარიკო, მართლა გისურვო ყველა შენს სამომავლო საქმიანობაში, დისერტაციის დაცვაშიც, რა თქმა უნდა. და მეც მინდა მადლობა გადავუხადო ყველა იმ ადამიანს, რომელიც სოლიდარულია შიშიმოპირების, რომელიც მხარს გვიჭერს ამა თუ იმ ფორმით, თუნდაც ჩვენთვის ხმის მიწოდების, ანუ შესაძლებლობების შექმნით, ფიზიკურად ჩვენი ტარება იქნება თუ სხვა ნებისმიერი ფორმით, ჩვენთან მეგობრობით თუნდაც, რომლებმაც გადააბიჯეს აი ამ სხვადასხვა სტერეოტიპს და არ შეეშინდათ და გამოიჩინეს საკმარისი ცნობის მოყარეობაც თუნდაც რომ ჩვენთვის ის კითხვები დაესვათ რაც აინტერესებდათ. ამ ადამიანებსაც მადლობა მინდა გადავუხადო და ვთხოვო რომ ასე განაგრძონ და შენს კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ კი ორი კვირით დაგემშვიდობებით დროებით.